ერთი წლის წინ, რა ვიცი, გადავწყვიტე, მოხდი ისეთ არასამთავრობოში, ისეთ არასამთავრობოში მოხდი, რომ დამეხმარნი მეგობრები, ვისწავლე, გავიარე ტრენინგები, ვისწავლე, დავწერე პროექტი, დამფინანსეს. მქონდა თანხა, შემდეგ ჩამოვიტა ენერგები თბილისიდან, მეხმარებოდა мама დარგვაში შეწამვლაში. ყავილებს აქ 200-მდე დაავადება, სხვადასხვა ის ყოველ დღე, აი ყოველდღიურად როცა გახშახება, ხვდები თუ რა დროს რა სჭირდება. შემდეგ თვითონმა კონტაქტი ვის ენერგებისგანაც უყიდა იმ ადამიანებისგან, მაგ ბოტანიკურ ბაღის წარმომადგენლებთან ის კონტაქტი მეხმარებიან და მამასთან ერთად ცდილობს შევწამლო. აი ამ პერიოდში სადღაც მაქ 3-მდე ალბათ გადასაჭრელი. და ამ პერიოდში ვერ ვაკეთებ ამის რეალიზაციას, იმიტომ რომ ვაბარებდი მაღაზიებში, ბაზარში, ზუგდიდის. მოდიონე სახლშიც, სახლიდანაც ვყიდით აიგულებს, მაგრამ ხა ამ პერიოდში ამ ვირუსის გადამკიდა ვერსად ფაქტობრივად მიდევს წყალში გადაჭრილი.